საერთაშორისო დღეს ტრადიციულად სამეცნიერო ინტელექტუალური კლუბი თაობათა დიალოგი ტრადიციულად აქციით გამოეხმაურა. Პროექტის გაუკეთესიკეთე პლანეტას ფარგლებში ღონისძიების მონაწილეებმა წერილები პოლიტიკოსებს, საზოგადო მოღვაწეებს და ცნობილ ადამიანებს გაუგზავნეს, რომლის მთავარი მიზანიც კლიმატური ცვლილებების წინააღმდეგ ბრძოლაა. დღესვე მოეწყო აქცია „მსვლელობა სიკეთის ქარავანი“. სიკეთის სპონტანურად გამოვლენის საერთაშორისო დღეს აღნიშნული ორგანიზაცია ხუთი წელია სიკეთის ეპიდემიის სახელით ეხმაურება. სიკეთის სპონტანურად გამოვლენების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ჩვენ არაკვეწლებია ვაკეთებთ სიკეთის ეპიდემიას, წელს გადაწყვიტეთ თემა ყოფილიყო რომ სიკეთე გაუკეთეთ პლანეტას შესაბამისად წერილები დავაგზავნეთ ესე თქვა ცნობად ადამიანებთან, მათ შორის ქუთაისში მიიღებს ქალაქის მერი. რაც შეეხება თვითონ იდეას, ჩვენ ამ ყველაფერს ვაკეთებთ უკვე წელს მიხედვით, იმის მიხედვით, რომ გვინდა ეკო ჩარჯინგ სპეისი გაკეთდეს ქუთაისში და ადგილობრივებს ჰქონდეს თავშეყრის ადგილი, სივრცე, სადაც ახალგაზრდები ისაუბრებენ ეკოლოგიასთან დაკავშირებით სხვადასხვა გამოწვევებზე. შესაბამისად, რამოდენიმე თვეში ჩვენ გვექნება ენერგიის გამომუშავებელი ველოსიპედები ქუთაისში, მანამდე კი ასეთი ტიპის აქცია ღონისძიებები შევეცდებით ცნობიერების ამაღლებას. ჩვენი მესიჯი წლევანდელი სიკეთის ეპიდემიის არის: გაუფრთხილდი პლანეტას. ჩვენ წელს ტრადიციულად ჩავატარეთ მსვლელობა, დავურგეთ სიკეთის კამფეტები ყველა ქუთაისელს პატარა მესიჯებით, მოწოდებით, რომ გაუფრთხილდნენ თავის პლანეტას, გაუფრთხილდნენ ყოველდღიურად დედამიწას, და ეს არ იყოს ერთჯერადი, მხოლოდ დღეს. ეს არის ყოველდღიურად გასაკეთებელი საქმიანობა, რომელთა ჩვენ შეგვიძლია ჩვენს დედამიწას გაუფრთხილდეთ. ასეთი აქტივობები ძალიან საჭიროა და საინტერესოა. პირველ რიგში მისცოთ, რომ ბავშვები თავიდანვე და ახალგაზრდები მიეჩვენონ სიკეთის კეთებას. ასევე ჩვენი დღევანდელი სლოგანია, ასე ვთქვათ, სიკეთე გადამდებია, ანუ სიკეთის ეპიდემია.